ხავაძესთან დაკავშირებით გიკითხავთ. რეალურია ეს ინფორმაცია გაქვთ. ეხლა რაც შეეხება სუსის განცხადებას, მე რა თქმა უნდა მინდა გამოვეხმაურო ამ საკითხს. ეს რა თქმა უნდა არის ძალიან სერიოზული განცხადება. სუს აქვს იმაზე მეტი ინფორმაცია, რაც ამ ეტაპზე იქნა მიზანშეწონა ჩათვლით და რომ გაზიარებული იყოს საზოგადოებისთვის. ის რომ გარკვეული რადიკალური ჯგუფები დესტაბილიზაციას, არეულობას და რაღაც ასე ვთქვათ, ქაოსის შემოტანას ცდილობდნენ და ცდილობენ, ეს არის ახალი ამბავი. რა თქმა უნდა, ეს ადამიანები და მე გულისხმობ ყოფილი პრეზიდენტ სააკაშვილის და მისი რადიკალური ანარქისტული ჯგუფების ასე ვთქვათ ჩართულობით გარკვეული არეულობის მოწყობის ცდილობა საქართველოში, მათ ეს არასოდეს არ გამოუვიდათ, არც გამოუვათ, მინდა თქვა იცეთ და ერთმნიშვნელოვნად რომ ჩვენ არ დაუშვებთ ვიღაც არარაუბებმა და ქვეყნის მტრებმა, ქვეყნის შიგნით მტრებმა თუ ქვეყნის გარეთ მოქმედო მტრებმა ქვეყანაში რაიმე ტიპის არეულობა შემოიტანონ. ყველა დაიჟება სამაგალითოდ. ეს დაიმახსოვროს ყველამ კარგად. სუსი რა თქმა უნდა და ჩვენი სპეცსამსახურები აკონტროლებენ სიტუაციას. ყველა ნებისმიერი გადაცდომა იქნება გამოგვეთ დაფიქსირებული. ამაზე იქნება ძალიან მკაცრი რეაგირება ჩვენი.